τις λόγες με τις πίλες είναι αντέρε καμούς ο κουέντα. შენობა უკვე აქტიურ ფაზაშია გადასული და სულ მალე 150 ოჯახი ბორჯომში კომპაქტურად მცხოვრები ჩვენი დევნილი მოსახლეობის ეს ნაწილი მიიღებს ბინას. ინფრასტრუქტურა იქნება სრულად მოწესრიგებული, გამართული, გარემონტებული ბინები ბარდებათ დევნილებს, ისევე როგორც მთელ საქართველოში აი პროექტებს, რომელსაც საქართველოს მთავრობა აფინანსებს, ყველგან იქნება ბინები გარემონტებული და სრულად მოწესრიგებული ჩაბარდება დევნილებს.